მომავალი ერთია, რომ ჩემი შვილი და მისი თაობა ცხოვრობდეს ბედნიერ საქართველოში. აი ეს ყველაზე უფრო თუ დამიჯერებთ და არ მგონი არ ტყუივარ, გულწრფელად ვამბობ და რომ ოდნავ მაინც იყოს სახელმწიფო. ჩვენი ქვეყანა. პატარა, მაგრამ საჭირო ფერი აქვს მთელ სამყაროში ქართველებს და საქართველოს. თავისი ბუნებით, თავისი აზროვნებით, ინტელექტით, შემართებით და გამოხატულებით. ეს არ არის ვთქვათ, კვარა რომ ამდენ ქვეყანას მოსწონს და მის თამაში. ეს არ არის ჯარისკაცის მამა რო გამოვიდა და მთელი მსოფლიო დაიპყრო. ეს არ არის კავკასიური ცარცის რიჩარდი მეფე ლირი, მეც მოვესწარი მეფე ლირით, რამდენი ქვეყანა ვნახეთ და როგორი გაოცებულები იყვნენ. არ არის ესა. არ არის რომ ქართული კინო არსებობს იმ დროს, კომუნისტების დროს რომ ამბობდნენ. ქართული კინო შეიქმნა იქ თენგიზ აბულაძე, შენგელაიები, დანელია და ჩვენი რეჟისორები და ისინი. ხო გააკეთეს არა? ხო არა, ხო ფაქტია არა? ხო იყო სოფიკო ჭიაურელი არა? ხო იყო რამაზ ჩხიკვაძე არა, რომ მსოფლიო გააგიჟდა და ასე უნდაო შექსპირის თამაში, როგორც რუსთაველის თეატრმა გვიჩვენა. ეს ტრაბახი ხო არ არის ეს? ეს ხო არის ფაქტი? ეს ხო არის ჩვენი გენეტიკური მახსოვრობა? ეს მარტო ეხლა კი არ იყო, რამაზ ჩხიკვაძე იყო შოთა რუსთაველიდან დაწყებული აქამდე და კიდე იქიდან აქამდე. ეს ხო მოკვება, ეს არ შეიძლება გამოხვიდე და უცბად ერი გახდეს რაღაც. არ ხდება ეს. რატო ამდენი ერი დაიღუპა და საქართველო ვერ დაღუპეს? იმიტომ რომ მიუხედავად ამდენი დიახ, იქ არაბები, მონღოლები, რუსები, სპარსელები, თურქები, რავი სხვა. საქართველო ჭირნახული ქვეყანა. არ ჩამოუვარდებოდით არავის. ამის თქმა მინდა. ჩვენ მოაზროვნე ერი ვართ. გინდა გლეხი იყოს და გინდა გალაქტიონი იყოს. დანელიას აქვს ეს ქართველებს ყველა ნაკლს ვპატიობ, როცა ისინი სიმღერას იწყებენ. არა, მაგარი ნათქვამია. იმიტომ რომ იმ სიმღერაში დევს, იმ პოლიფონიაში ქართულში. მთელი პარტიტურა თქვა ქართველების რა სიმაღლეზე. ამ ერთმა ჩაკრულმა. ეს ტყუილა ხო არ არის? არა, რუსებს რო უნდოდათ კოსმოსში ამერიკელებმა ამოარჩიეს ჩაკრულო, რომ გაეშვათ კოსმოსში რა რამოდენიმე ქვეყნის რაღაცეები. რუსებმა ეს რო გაიგეს, როგორ რაღაცა ჩაკრულ პადმასკოვნიევიჩ რა რაღაცა რა და ცნობილი ფაქტია ესეც. აი ეგ არის მთელი რუსეთი. ეხლა იმას მუღამი არა აქვს რომ ჩაკრულო ჯობია პადმასკოვნიევიჩ. ამერიკელებმა უთხრეს ეს ჯობია. სამწუხაროდ ხდება ასეთი ხო და გამოცდილება ცხოვრებაში, არა, უნდა იცოდეს ქართველებმა, ეხლა ახალგაზრდები იმიტომ მიყვარან და ყველაფერს გავცემ ის, რომ ისინი ისე არ არიან როგორც ჩვენი თაობა და კიდე ისე რომ ვაიმე რუსებთან მონური ის რო მორიდება. არა, როგორც გია ყანჩელი იყო მაგარი რობიკო რამაზი, აი უნდა აჩვენო რომ ესა რომ ჩაკრულო ხარ ან სუხიშვილები. რა აქვთ გაკეთებული? ეს გენში გვაქვს ჩვენ. არა. და უნდა გამოვიყენოთ. ამას დანახვა უნდა და ამას შეფასება უნდა. ნამდვილად. არა, მუხრანს აქვს. სხვის იმისაბაძი რა მჭირს თუ არა კი? სხვა როცა მე შემომნატრის, მე მივბაძო სხვას. არაჩვეულებრივი. ხო, ხო, კარგია რა. აბა, გეუბნება და იმაზე მეს ნუ გადავხდებით, რაცა ვართ, მაგრამ რაცა ვართ, ის მაინც მედგრად ვატაროთ. ხო, რა, ეს კაია ქართული თეატრი, კაია ქართული კინო, ქართული პოეზია, ქართული მყატვრობა, რა ფიროსმანი არ არის გამორჩეული მთელ მსოფლიოში.